ორიდან 11 ივლისამდე საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სეუს სამაგისტრო საფეხურის სტუდენტები იმყოფებოდნენ შვეიცარიაში საზაფხულო სკოლის ფარგლებში. მე ხელმძღვანელობდი აღნიშნულ გუნდს და ჩვენ წარმოვადგინეთ ორი ძალიან საინტერესო კვლევის შედეგები, რომელიც შეეხებოდა პირველი მიგრაციასთან დაკავშირებულ კრიზისულ საკითხებს, ხოლო მეორე COVID-19-ის ზეგავლენას ოჯახში ძალადობაზე. აღნიშნული პროექტი ჯერ კიდევ 2 წლის წინ დაიწყო და მასში ჩართული იყო 4 უნივერსიტეტი: შვეიცარიის სანდგალენის აღმოსავლეთ შვეიცარიული უნივერსიტეტი, უკრაინის ჩერნიევის უნივერსიტეტი და ალბანეთის უნივერსიტეტი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სამაგისტრო საფეხურის სტუდენტების ჩართვა ესეთ ინტერნაციონალურ საზაფხულო სკოლებში, მათი მონაწილეობა კვლევით პროექტებში და ჩვენი მიზანი არის, რომ სამომავლოდაც ჩვენი სტუდენტები აქტიურად იყვნენ ჩართული საერთაშორისო კვლევით პროექტებში. სანდგალენში საზაფხულო სკოლა სრულიად იყო დაფინანსებული შვეიცარიის მობილობის ფონდის მიერ, ხოლო მომავალ წელს იგეგმება სეუს მიერ საბაკალავრო სწავლების სტუდენტების ჩართვა საზაფხულო სკოლაში გერმანიაში.